მართლაც კარგია ადამიანი, კარგი მეგობარი, კარგი მაგაცი, კარგი. მეუღლეც კარგი, მამაც კარგი. კარგი დიშვილი. Всё, ყველაფერი მინდობაში და ყველაფერი რომ განაგებინოთ. ლოცავს ვინ და გული. მიხარია და მსიამოვნე. თქვენი სიყვარული და მსიამოვნე თქვენი. ლამაზია სულიერ დამოკიდებული. და არა მარტო მე, ყველა ჩვენ. ახლა ავუ ხედავ ჩვენ და ჟებერო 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 ხედავ ჩვენ